პირველი გიმნაზიის მიმდებარე ტერიტორიაზე სტუდენტები დააკავეს ნიკოლოზ ჩომახაშვილი და თორნიკე ჩიქოვანი, როგორც თავად ამბობენ, ბანერს ამზადებდნენ, რომელიც ილია ჭავჭავაძის და აკაკი წერეთლის ძეგლთან უნდა დაედგათ. Ამ ფორმით სტუდენტური საინიციატივო ჯგუფის ანტიპოდების წევრებს უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები უნდა გაეპროტესტებინათ. სტუდენტებმა დაკითხვის შემდეგ განაცხადეს, რომ მათ ხელწერილი დააწერინეს და გაათავისუფლეს. ადვოკატის გიორგი ონიანის თქმით, სასამართლო პროცესი სავარაუდოდ დღეს ჩატარდება. Ვაპირებდით ბანერის განთავსებას, ანუ ძეგლთან, იმას პირველ სკოლასთან, ილია ჭავჭავაძის აკაკი წერეთლის ძეგლთან ბანერის დადებას, სურათის გადაღებას და შემდეგ სოციალურ სეტებში დავდებდით ამ სურათებს. მას რომ აკეთებდით, მოცივდნენ პატრულები, ანუ პატრულ თანამშრომლები და აგვიყვანეს. რის საფუძველზე რომ ვკითხეთ, პასუხი არ იყო. ეს ფიქსირდებოდა კამერებითაც, რაც მოვითხოვე თვითონ აქ, რომ წარმოედგინათ ამ მტკიცებულების სახით, რომ მე უშუალოდ ფაქტზე არ დაუკავები ვარ, მაგრამ მე ვაღიერებ დანაშაულს, რომ ვაპირებთ. ეს იყო პერფორმანსი, რასაც ეს ადამიანები აკეთებდნენ. მივიდნენ ილიას და აკაკის ძებთან და უნდათ მათ გამოეხადათ თავის პროტესტი და ამ ადამიანების ნაწარმოებები წაეკითხათ და სტუდენტებმა ზუსტად ეს უნდა აკეთოს. აქ რა შეიძლება გადაცდომა და რაღაც სახის უკანოქმედება აღიქვა ადამიანებს, ჩემს აბსოლუტურად გაუგებარია.